პროგრამას პლუს ანტიპროგრამა დიმპიტავრი რმპიტაური ტაური ტაური. ინვესტორი იბლოკება არ აშენებს არც პატარას და არც დიდს. სადარბაზო საქელეხო ბეტონები, მრავალსართულიან მაღუთის დასტურა, კასპის ტუალეტები, აბაზანის გარნიტურის, კაია გოროდის მინის სასახლეები, ჯიპპიას შესვლა გვინდა ველო მოტო ტუკ-ტუკზე, ჭანჭიკების მოჭერას გვირჩევნია ღვნა თესვა, პასკალი და ბოდლერი და შიფონის ქარხნები, ვარდის სუნამოებით, თხა და გიგოს განათლება შეიცვლება შუშანიკით, პირველ წყარო ფემინიზმის, ემატება რუსო საბა დიონისოს ღიმილი, რელიგიის ფანატიზმი კალაპოტში ხომ ჩადგება, ტესტირება ყოველ კვირას, მოსამართლეს პოლიციელს, თუ რა არის უფლებები მოქალაქის პირველ რიგში, სახელმწიფო მოქალაქე სინონიმი უნდა გახდეს და სიმდიდრე მოქალაქის, რაც დავკარგეთ უნდა აღდგეს, გლეხი მიწას ამუშავებს და ნაყოფის სურნელს ელის, მეცნიერი კოლბას ზომავს და აფრენას უკვე ელის, ხელოვანი კანონს არღვევს და პოეტი ზღუდეს ამსხვრევს. ამ ღიღინში გამოვხიზლდი ლუდეიე державного права ლუდაედი, ჩრდილოეთის გამახსენდა ტაკერ დუკერა, კარლსონის შოუ, თრილერი 16+, ბიჭუნა და კარლსონი. ტურნირში მონაწილეობის უფლება აქვთ მხოლოდ 16 წელზე უფროსი ასაკის პირებს, ამიტომ ადგილების რაოდენობა შეზღუდულია. კარგი ბავშვები არ ტირიან. დიმპიტაური, რამპიტაური, ტაური, ტაური.